ჩვენ წინა ვიდეოებში უკვე ვისაუბრეთ დეფიციტზე, სტიქიების დეფიციტზე. ახლა შეგვიძლია ვისაუბროთ ორი დომინანტი სტიქიის აქტიურობაზე, რომ ანუ თუ დომინანტი არის თქვენს რუკაში ცეცხლი და მიწის სტიქია, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არის პრაქტიკული და ამავე დროს არის აქტიური, უფრო მეტად საქმიანი, აქტიური დომინანტი. შეიძლება ესეთი ადამიანი იყოს უხეში, იმიტომ რომ მიწა უფრო ჯიუტი არის და ცეცხლი ფიცხია, შესაბამისად თვითგამოხატვაში ესეთი ადამიანი შესაძლებელია რომ იყოს უხეში. თუ დომინანტი არის ცეცხლი და წყალი, ესეთი ადამიანი არის საკმაოდ ემოციური, არის საკმაოდ ფიცხი და არის საკმაოდ ეჭვიანი. შეიძლება იყოს სუბიექტური აზროვნების დროს, იმიტომ რომ ცეცხლის სტიქია ამ შემთხვევაში აძლევს ძალიან სისწრაფეს და აძლევს სიფიცხეს, პირდაპირობას და წყლის სტიქია იძლევა უფრო მეტ ემოციურობას, უფრო სუბიექტურობას. თუ დომინანტი სტიქია არის ცეცხლი და ჰაერი, ესეთ შემთხვევაში ადამიანი არის ძალიან აქტიური, ორივე სტიქია არის იანი სტიქია, შესაბამისად ესეთი ადამიანი იქნება ძალიან აქტიური, ძალიან მოძრავი, ძალიან ფიცხი, ძალიან სწრაფი, ანუ საქმიანი ადამიანი იქნება, ადამიანი რომელიც ყოველთვის რაღაცას აკეთებს. ამ ადამიანს აკლია უფრო მეტად ჩაღრმავება თავის გადაწყვეტილებებში თუნდაც, უფრო მეტად ზედაპირული არის. თუ დომინანტი არის მიწა და წყლის სტიქია, ორივე იანი სტიქია, შესაბამისად ესეთი ადამიანი იქნება უფრო მეტად პასიური, ნაკლებად აქტიური იქნება მომთმენი, მშრომელი, წინდახედული, პრაქტიკული. მიწის და ჰაერის დომინანტობის შემთხვევაში ესეთი ადამიანი არის ძალიან პრაქტიკული, ანუ ესეთი ადამიანი ემოციებით ნაკლებად ცხოვრობს, ეს არის უფრო გათვლაზე წყლის და ჰაერის ერთობლიობა. თუ არის დომინანტი სტიქია თქვენს რუკაში, ესეთ შემთხვევაში ესეთი ადამიანი არის შედარებით უფრო ემოციური, არ უყვარს რისკი, კომუნიკაბელურია ძალიან ემპათია არის, აკლია პრაქტიკულობა იქიდან გამომდინარე, რომ მიწის სტიქია დეფიციტში არის და ორივე სტიქია შედარებით უფრო ისეთი არის. ზედაპირული, რომელიც დინებას მიყვება, როგორ ხდება თვითონ სტიქიების არჩევა, ეს არის ძალიან მარტივი, არაფერი აქ სირთულე არ არის, უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ ნატალურ რუკაში დაითვალოთ, რომელი პლანეტა, რამდენი პლანეტა დგას კონკრეტულ სტიქიებში, 4-ვე სტიქიაში და შემდეგ უბრალოდ გამოარჩიოთ ორი მათგანი, რომელშიც უფრო მეტი პლანეტა დგას. ესა და ეს არაფერი რთული ამაში არ არის. ეს რა თქმა უნდა იძლევა ინფორმაციას, ესე ვთქვათ, მხოლოდ ერთი კონკრეტულად სტიქიიდან გამომდინარე, დომინანტი სტიქიებიდან გამომდინარე, ეს არ არის საბოლოო განაჩენი, რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი მაჩვენებელი.